ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს გადაწყვეტილებით დღეს 2019 წლის 13 აპრილს ჩანიშნულია მარნაულის მერობის კანდიდატის წარდგენა. პირველ რიგში მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, გვერდში დგომისთვის, მდობისა და მხარდაჭერისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის. თქვენი მხარდაჭერა ჩვენთვის განსაკუთრებული ენერგიისა და მუხტის მატარებელია. მის განვითარება არის ყველაზე მთავარი პრიორიტეტი. სწორედ ამიტომაც არის ის, რომ წელს 2019 წელს ჩვენ გამოვყავით რეკორდული რაოდენობის ინვესტიციები მარნეულისთვის. თქვენ საირიგაციო სისტემები და მოვაწესრიგოთ ყველა ინფრასტრუქტურული პრობლემა, რაც წლების განმავლობაში დაგროვდა მარნეულში. ეს არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი. მარნეული არის აგრარული კუთხე, რომელიც სოფლის მეურნეობის პროდუქციით ამარაგებს მთელ საქართველოს, ქმედებს თქვენს ლამაზ მუნიციპალიტეტში. 19 მაისს თქვენ აირჩევთ მარნეულში ახალ მერს, რომელიც პასუხისგებელი იქნება თქვენს მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემების მოგვარებაზე. ქალაქათა პოლიტიკური გაერთიანება, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკურ მდივანს ბატონი ირაკლი ღარიბაშვილს. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. მივესალმები მარნეულს, ჩვენ ძვირფას ხალხს მივესალმები. მე მინდა დაგიდასტუროთ ყველას ჩემი პატივის თემა პირადად, ჩვენი პარტიის პატივის თემა თქვენს მიმართ და ეს არის ჩვენი ერთობა. საქართველო არის გამორჩეული თავისი მრავალფეროვნებით, თავისი მრავალეთნიკურობით და სწორედ ამაში მდგომარეობს ჩვენი სიძლიერე. ყველა ის ადამიანი, რომელიც აზერბაიჯანელმა მიაღწიოს ძალიან დიდ წარმატებას თავისი შრომით, თავისი განათლებით. ზაური მე გავიცანე დაახლოებით 6 წლის წინ და მას შემდეგ ჩვენ ყველანი ვხედავთ მის ძალიან დიდ პროგრესს და მის წარმატებას და მისი წარმატება მდგომარეობს მის შრომის მოყვარეობაში. მე ვჯერა, რომ ზაურ დარგალ იქნება თქვენი საამაყო ქალაქის მერი. ის იზრუნებს თქვენს კეთილდღეობაზე და მუდამ თქვენს გვერდით იქნება. რაც შეეხება მის ოპონენტს, რა თქმა უნდა, მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო. მე ხშირად ვწუმრობ თქვენ და მითქვამ სადღაც, რომ ამ ქალაქსა და ამ რეგიონს მთლიანად ქვემო ქართლს განსაკუთრებით გულშემატკივრობ და ამისთვის მაქვს რამდენიმე მიზეზი. პირველი ის, რომ როგორც უკვე ითქვა, ეს არის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რეგიონი თავისი კულტურული მრავალფეროვნებით. ამას ქმნით თქვენ. გარდა ამისა, ეს არის ერთ-ერთი ულამაზესი რეგიონი საქართველოსი თავისი ბუნებით, ლანდშაფტით, ძალიან მდიდარი ისტორიული მემკვიდრეობით და ბოლოს ამ რეგიონიდან არის ჩემი ფესვები, რაც მე მოგესალმებით. ძვირფასო მარნეულელებო, ჩემო მეგობრებო, ძმებო, დებო, რამდენი ვარ დღეს აქ, ეს ჩვენთვის დიდი მხარდაჭერა არის, ეს არის ჩვენი ერთობის მესიჯი მთელ საქართველოს.
საქართველოს. ჩემო მეგობრებო, მარნეული არის ჩვენი საერთო სახლი. მარნეული არის ჩვენი ოჯახი. და მე როგორც ამ ოჯახის შვილი, გპირდებით რომ ყველაფერს გავაკეთებ რათა ჩვენი საერთო სახლი. მერე მე sizlerim, doğmalarım, el oğlularım, hanımlar, gençler. Çok sağ olun. Var olun ki bugün benimle bir yerdesiniz. Var olun ki bugün bize öz desteğinizi gösterirsiniz. Bizim için sizin bizim yanımızda olmağınız. Buradan Gürcistan Azerbaycanlılar nüreği olan Marneuli'den bütün Gürcistan'a bizim birliğimizin bir mesajıdır. Benim doğmalarım, ben size söz veririm ki biz bir yerde, sizle bir yerde her kendimizi, her ailemizi ve bizim doğma Marneulimizi daha da güçlü edeceğiz. Bugün benim 31 yaşım var ve 2 yıldan sonra sizin karşınızda hesabat verirken yine de böyle gür sesle, alnı açık sizlerin karşınızda sizlere çok sağ ol diyeceğim ki biz bir yerde bu 2 yılda Marneulimizi daha da güçlü ettik. Marneulimizi daha da inşa ettirdik. Sağ olun, var olun azizlerim. Her birinizin karşınızda baş eğirem. Aksakallarımızın, gençlerimizin. საქართველო ახარი ჩემო სიამაყე ჩემო სადარდო ჩემი საქართველო ახარი მე წახჩები ხო Mənim Marneuli merliyinə rəsmi təqdimatım keçirilibdi. Ölkənin baş naziri, nazirlər və partiyanın liderləri tərəfindən Marneuli artıq rəsmən hakim partiya tərəfindən merliyə namizədliyim irəli sürüldü. Bugündən etibarən aktiv şəkildə seçki qabağı kampaniyasına başlayırıq. Bildirmək istəyirəm ki, əhalinin böyük hissəsinin dəstəyini biz hiss eləyirik və bunun üçün bütün əhalimizə öz minnətdarlığımızı bildiririk. Birlik göstərdikləri üçün, öz rayonlarının evladı üçün bu qədər dəstək göstərdikləri üçün. Və biz əminik ki, bu seçkilərdə uğurlu qələbə əldə edəcəyik, əlbəttə ki, əhalimizlə bir yerdə və birlikdə öz rayonumuzun, öz kəndlərimizin, şəhərimizin inkişafı uğrunda birlikdə, bir olaraq əlimizdən gələni edəcəyik.